ახალგაზრდების მიერ შექმნილი დოკუმენტია, მათი უშუალო მონაწილეობით შეიქმნა. მოიხსენებათ, არის მცდელობები, რაღაც დოკუმენტები არსებობს, მაგრამ დავიწყეთ დონორი ორგანიზაციების მოძებნა. ეს იყო არასამთავრობო ორგანიზაციები, მე მინდა უკვე გაიარა თითქმის ყველა განხილვა, ყველა დაბალი ინსტანციიდან დაწყებული, უკვე დღეს საქართველოს დიდ ფტომაზე გამოდივართ ამ დოკუმენტის წარდგენით. ეს არის ახალგაზრდული სტრატეგია, რომელიც გამართული დოკუმენტია, სადაც განსაზღვრულია სტრატეგიული მიზნები, განსაზღვრულია ის ამოცანები, რომელიც გადაჭრას მოუწევს ამ მიზნების მისაღწევად. ასევე SWOT ანალიზია გაკეთებული და ის კონკრეტული ღონისძიებები, რომლის გადადგმასაც გეგმავს ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილება. და რა თქმა უნდა, ეს არის მისასალმებელი და მე მოუწოდებ მერიის სხვა სტრუქტურულ ერთეულებს, სამსახურებს აიღონ მაგალითი და შეიმუშაონ თავიანთი სამოქმედო გეგმა ამ სტრუქტურის შესაბამისად, რაც საბოლოო ჯამში მოგვცემს ჩვენ მთელი მუნიციპალიტეტის სტრატეგიული განვითარების და ხედვის შექმნის შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, ჩვენ ვეცდებით, რომ შესაბამისად და ადეკვატურად გავზარდოთ ბიუჯეტი ახალგაზრდული საქმეების. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც საქმე ეხება ახალგაზრდულ მიმართულებას და შესაბამისად ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს. მეორე მოწვევის საკრებულოში ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც რაღაც განყოფილება გზელვადიან ხედვას წარადგენს. ფიქრები შეიმუშავეთ, როგორ შეიძლება მოხდეს თქვენი სამსახურების, თქვენი განყოფილებების განვითარება. ყოველ შემთხვევაში ხედვა მაინც შემოგთავაზეთ და ჩვენ IP-ებზეც ვისაუბრეთ. ამ დოკუმენტს რეალურად ხარი დაუჭერეთ, იმიტომ რომ ეს არის მიუხედავად იმისა, რომ სულ ყოფა ჭირდება, მიუხედავად იმისა, რომ კიდე სამუშაო ამ დოკუმენტზე. ეს არის რეალურად ერთადერთი დოკუმენტი, რომელიც ორი მოწვევის საკრებულოში რაღაც გზელვადიან ხედვას მაინც უჩვენებს, როგორ უნდა განვითარდეს კონკრეტულად ეს ახალგაზრდული სფერო. შესაბამისად, ჩვენ ამიტომაც მივეცით მას ხმა, თუმცა თვლით, რომ ახალგაზრდული კუთხით დაფინანსება უცებლად უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ ეს თანხები არის არასაკმარისი, რომელსაც 2019 წლის ბიუჯეტი ითვალისწინებს. მოდი რეჟიმში ვთავაზობდი დახმარებას, იმიტომ რომ ეს მიაჩნია რა უცლებელი დოკუმენტია და ახალგაზრდობა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. სამუშაოა ბევრი, აბსოლუტურად თანხმები არის იმაში, რომ თანხა გასაზრდელია და ამაზეც ჰქონდა ჩვენ ცალკე საუბარი. ახალგაზრდების ჩართულობასთან ერთად ჩართულია არასამთავრობო სექტორი, რომელიც არის გამოცდილი ამ მიმართულებით. ჩემი თხოვნაც და ჩემი მოწოდებაც იქნება, რომ მუდმივ რეჟიმში არასამთავრობო სექტორთან ერთად დავჯდეთ ამ ბავშვებთან და ვილაპარაკოთ რა გვინდა ხო. აბსოლუტურად მეთანხმები ჩვენს კოლეგებს, რომ 70000 ლარი არის მინიმალური დაფინანსების გადინება ჩვენი მუნიციპალიტეტიდან, ნიშნავს ინტელექტუალური პოტენციალის მაქსიმუმამდე შემცირებას, რადგანაც ამ ადამიანებს არ უნდათ იყვნენ ჩვენს მუნიციპალიტეტში, ემსახურონ ჩვენს მუნიციპალიტეტს და ეს არ არის მათი გადაწყვეტილება, ეს არის ის რეალობა. ასევე მადლობით მინდა დავიწყოთ და იმისთვის მინდა მადლობა ვთქვა, რომ ბიუჯეტში გაჩნდა უნივერსიტეტის დაფინანსების რაღაცა კონკრეტული თანხა. ხარია, რომ ბიუჯეტში და უკვე დოკუმენტზე გაჩნდა სიტყვა ახალგაზრდა და ყურადღებას ვაქცევთ ამას. ამისთვის ბევრი ხანია ჩვენ ჩვენთანგან იბრძვის. და ვფიქრობ, რომ ერთობლივი ძალისმაის სამუშაო კომიტეტი თუ შეიქმნება, ან სამუშაო ამ ფორმატში არა, სადაც უფრო აქტიური მონაწილეობა შეიძლება ქონდეს ახალგაზრდებს სტრატეგიას. ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა, წინააღმდეგი არც ერთი არ არის, გულოცავთ.